Хмаурига озургачи турку компания Поладиолтан, ромелиц кобулети григолетис автобазашенепс. Ак дасакмебулма мушебма сапротесто акция гамартис. Исни самсахуридан сами мушис датхоуна сапротестебен. Олапери машемдек дайцо рац 25-ма мушем компания саквабе продуктебис укет дамзадебас дхова. Да гамдинере икидан ром компаниис туркма цармадганлебма картули ена арицен саерто позиция матан самма туркули энис мцодне мушем гаашхера. Протестис монацилеебис тхмит агнишнули сами адамянис датхоуна сорет амис гамо мохта. Ахали жами там это базарный ход, просто глаза цакете мне нормал парглевши гакете. Сапротесту акциис монацилеби амбобан ром самушаузе агар гаулан икамде видре меню армоц срикдеба да хсанебули сами дасакмебули самсахурши арда брундеба адгылзе имкопебода озургаде сакребулос эври эртиани националури моцроабидан Песо Катамадзе. Мисицкмит агнишнул сакмес адвокатирэбас максималурад гауцавс. Сачиробис шемтховаши юристэбс чартавс да дасакмебулебис уфлебэбс ауцилеблад дайцавс. Реалурад ქვეყანაში ვარ უპატრონობა ქართული ხელისუფლების ოცნების ხელისუფლების მიერ ხალხის უგულველყოფა უპატრონოდ მიტოვება მით უმეტეს იმ ფონზე რომ მილიონობით ლარს ვიღებთ ვალს მსოფლიო ბანკიდან რომ გზები აშენდეს ამ აღებული ვალებიდან უხდით უცხოურ კომპანიებს თურქულ აზერბაიჯანულს ადამიანებს ვასაქმებთ ღებულობენ 400-დან 800 ლარამდე თვეში სამარცხვინო ხელფასი თვეში დასვენებაც კი არა აქვს ადამიანებს მოუხარშავი ლობიოს რო აჭმევენ და დაუწვავ ზეც რო ითხოვეს რომ ამას ესე ნუგვექცევით ადამიანურად მოგვექეცითო ეუბნებიან რომ უნდა დატოვოთ სამსახურიო ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა ამ ხელისუფლების პრობლემა ქართულია ქართველი ადამიანი საერთოდ რო არანაღლებს არადერდებს რანაირად მუშაობენ რა პირობებში როგორ ექცევიან დასაქმებული ადამიანები აზიან თავადები თავზე და 24 საათი მზეზე შუაგულ პაპანაკებას სიცხეში ლარდა 68 თეთრად მუშაობენ და ამ დროს ვიღაცა ჩვენი აღებული ვალიდან უცხოველ საერთოდ რო არაფერს არ აკეთებს $11,000 აქვს ხელფასი და სირცხვილია ამ ქვეყნის სად ცხოვრობთ ეს არის მართლა განუკითხავობის ბოლო და ამ ქვეყანას ხელისუფლება არ ყავს ჩვენ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები ჩავერთ მეთან პროცესში ადვოკატებთან ერთად თუ საჭირო გახდება სამართლებრივათაც ვიდავებთ რომ ამ ადამიანებს შეუმსუბუქოთ ეს ყოველდღიური ყოფა რა გაუსაზრის პირობებშიც მუშაობენ და ადამიანები ვინც ამ ხარჯზე მილიონებს იდებენ და კიდევ ვიღაცა სამინისტროებში წილებს აძლევენ და ადამიანებიც გამოვლენილი და დაჟილიანი რაც შეეხება თავად კომპანიის პოზიციას ეს ჯერჯერობით უცნობია რადგან პოლოდიოლის წარმომადგენლობამ კამერებს და კომენტარის გაკეთებას თავი აარიდა